Ne bir şey miydi? Ne bir şey miydi? Rodisat şeftit umralesebas. İki kum tarobis erebis. Es arebo komünistori tipis umralesebada uratsit. Ay demokratiya sakhentsiposhi moxta eseti resuli kandidatis zamoqineba, ro matsit gundisels karda sasian umralesebis araperi ar ganoukhatavs da absolutura tsikharuliqo qola sakheze. Amas ak zalen gedi mishuba. Domets zalen ukharulia rom soli archivani gaketda da gartsmelobt rom Bunçi yarısı absolut durat, demokratiyonu gamı gidebule ba. Tu ekine ne kadar ben soğuduğu yazırı. Ani saşı olu ba, konda kolazda, kola gamı tkonda. Çün müvirget, absolut durat sulunu ba, rats, raşit, salin dit don sakuru bari, sedakli gari başı biz. Tu çotas, ne galik senep, nis armatebe bişe sahib. Kolaz dit armatebe da, sakut haripi gönü biçünü ba, man muakhir ha, şimdi ben sakuta ministri sarankşi, tun sa upra adı, çün arçenu psat dağı bunu bebeğimi, arçenu izperi etsats, rodisats, ყველაზე თული სტრუქტურა, ყველაზე საზოგადოებრივი, ყველა სტვაში მოსახედრი, ჩვენი სახეც დუბლებად, პოლიცია რომელიც იყო სირცხვილი ჩვენი, იყო ზონდერები დაკომპლექტებული, და როგორ ძალადობდა საკუთარ საზოგადოებაზე რამდენი ნაცემი და ეჯობის გვაქვს პოლიციადან, რომ კლებებშიც იყო მონაწილეები და ესე შემდგომ, აბსოლუტურად დაკარგული ჰქონდა ნდობა და იმიჯი საზოგადოებაში, აი ამ კაცმა მოახერხა ერთ წლის განმავლობაში საოცრება. Aseti polisinizden muhakir kada çünkü kadala da ta Avrupa'lı tipis kültürlü polisya müvekkil res olanı vama kopt çünkü polisit vama kopt imi tomurum sana kuva imi tomurum çünkü müvekkil sam sakurşi ati ata sobit polisiyeli ta bu tıbala tem sakurubiyan sakutar sam şoblos ratka onda lomi stilze upro bilisuyli anlaşı müvekkil irabili gari başvas da mana çünkü kuelas lomi sim sakurubiz da arayış şimtkoviti premier ministris postis kadatsimas İraklize. İsmas imsahtorumuzda darzını bulunuyor. Ne piradat, darzını bulunuyor yan. Çünkü bu disevre biz, Rom Bistikinva, Hilsevri Premier Ministri. Piradı hasiyeti biz tugindat, zaris, tipi urat, kahveli gatsi, salyan, pati osani, o agresat, gultspeli, ta nagdikatsiya, nagdikatsiya, zalyan nagdikatsiya, zalyan tesiri gatsiya, İrakli. Tkın içit Rom, konstitüciyi, tahali konstitüciyi, somalitz, Çiğdemeti ne olduğu şimdiden, prensidenti sinagorasyon şimdiden gelse çünkü böyle bir ahali da gelseydi prensidenti, ama şimdiden ahali konstitüsit, umarım ki sıkıntı supa likinme premieri. Premier sıkıntı var, kolaze dedi zala upleba. Ta kolaze, tavrı bismi tavrı dese şimdiden, pirveli piri, kornis pirveli piri ikinme ba, premier ministri. Şey sabah misat, tüm nasıl zalen doğru insit, tanı kim şey giliyat. Muhabiriyot, mekidev, kalıksın hep aynı periyoz, açın yüz periyoz da, kalıksın hep nisi olacaksınız. Maskar zalen kargi mi uygulay? Kavs kargi ocağı. Da aşın ile kazı arga usua, imara çoğulu bir sitat mi yok, şeyat var mako, pinişim gün rasi rabi gali sani. Skolis merkiden, uğraz mazdan ismi uygulay sertmeni, tirom etsedet. Skolis merkiden, es çünkü sunu galeriya, da eseti pirveli dedik ya kolu bat. Zalen reksi uygulay pirveli dedik ya kolu bat. Sakat olos, zalen tradisi uygulay ocağı şen kumeli, da zalen damsa kure buluyor sertkuat. Da ki de etz gavusal de khas, ratsunik aluriye çen tüysatski. Oran, Irak ev şöbülü bida, sidi dirda, simavri, obotse sirta tisoyunu ben. Şöbülü bas sirta tataru ben. Ratkın hundi zalin kargi, e zalin isa salin beli edat, gönis için nudartul evmek olacak sırada zalin yukarı yarom. Irak ilim akat saç arbeps, ta imazı kargi yok, saç şeyli var, on yikos. Da ama zalin dinin şöbülü bak, çen tüysatı ne ki de etz gavusal de khas. Ta gavuk senirdi, tübünü bapt, Rogeriye çoğunu memuvali bir velledi. Ve mahsus dedisat, kanç kadar da var abeti politika şenesulis. Şenesulisan da gavşir evit. Yürüyü gayciriz, zustatrom, numukas, mama. Tamazaşveli, tamaz tamazaşveli. Ve mahsus medayelakiz de golü türlü dile bir kunda. Randeni medire, ve dajin evi tutkari. Ne yürakiliz, ilakmi sevgi ve bağıra batın. Ve dayiciriz, kolo dinli tavırı mı da tamosunluğu. Çemiz gorti arında dandıvar yoku. İlakiz konukonmat, kolo tetadeti notkınarım. Arında dandıvar yoku, çemiz gordit. İlaki ratkama onda arayıta rejuarşı parıya da artı arbiyarşı uykırıya magram
Me dajine bit ve ugunu gidiyorum. Eser işeni mevgulis mana. Ve kalibs. Tarisi pozisyonu yaptı. Me minde ikaz bir nateli yok da vayi zulu. Yuvak yiyorum. Mayın sakşi misulu yok. Tümse işe çavide. Bu nazgani çavide. Şimdi ben duru arafir işe sakit kıyar kunda. Me ise çavide kumare. Ve telefonu davide ki numipas. Ve aseti pasukhi koratsma dres armit koms. Ese dekund gümare oba. Ocak şirek dinde ugunu gidin. Rodesat gayri bu memaşı bu gulit garda içola. Sabat o çiheşi. İm sağlamış şen mevgulisat sağlıkant. Şen mevgulisat sağlıkant. Ayseti mukare bir yoko. Eç mezalyan gargat vitsodi. Da es rodesat çevaksın da utkabı mı mesmiş. Randinat tüm gümare başı xar da araperi çodi harikine bat. Tukit koyun gada açı kodinet. Basuk ya seti miyge. Tu saçı ruya. Da mes turanı şigan ödge. Mes davet gibi de. Mes eti çişit. Eseti zarebit. Arşiv şimdi gibi de. Mes çim samşadoz. Samsa hoşu çaldı gibi. Ay eseti ya. Da amasa çim tüy saks. Karkoğlu. Nişnolu da. Eseti premieri bu kadar başlayan. Ve bir yıl dikşi mis biyografiyası tu kadar uçudu bitki de upra yukan rat çim tüski de kasak seni bulat girs ve sağın mağua studente güzdürüz iz zolcer minten atmış obda zolcer sva dabali tukat ara popularuli samsakuri kunda da ese irçinde ta studente güzdürüz da ese çoğu da pariş ta ase miyigo amkatsma kanatloba da ese muhakkakha man içi şu mis pasi და ეს რაც მთავარია და ხაზგასასმელი ყველაზე მეტი ის არის ეს დავის რომ მან მოახერხა და გადაალაგა ყველაზე რთული სტრუქტურა და დღეს ჩვენ ხავს სამაყო პოლიცია. მე ვფიქრობ რომ საქართველოს ეყოლება ძალიან ღირსეული პრემიერ-მინისტრი. საქართველოს ეყოლება ძალიან ღირსეული მთავრობა და თითოეული მთავრობის წევრი და მეანგებია რომ ირაკი მიგ ბევრი სულები მოახდინოს, საერთოდ თუ მოახდინოს ამას ამის უფლება ექნება. ჩვენ ეყოლება ძალიან ღირსეული პრეზიდენტი, ჩვენ მეტინებების შემდგომ და მე ვფიქრობ რომ ამ მიმართულებით რაც რაც ეხება და ძალიან ღირსეული პარლამენტის თავმჯდომარე და ღირსეული პარლამენტი უსუფაშვილი არის უაღრესად განათლებული პოლიტიკოსი ყველაზე განათლებული შეიძლება ჩვენ შორის და ძალიან ღირსეული პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის წევრები სხვას ძალიან ღირსეული ხო ჩვენ ღირსებით ავირჩიეთ პარლამენტის წევრები ცნობადებით ავირჩიეთ ეხლა ისინი პროფესიონალისტაც იძენენ და პარლამენტი დაიხვეწება და უფრო კმედით ნუარიანი გვეყოლება და შესაძლოა თუ ამრავი კანონულობს მისაღებია აქაც მიგვიგები რომ ძალიან ეფექტური იქნებიან საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღეთ ხელისუფლება მთლიანობაში. ძალიან ეფექტური, ძალიან ევროპული ტიპის, რითაც მე პირადად ძალიან ვამაყობ. მე ვფიქრობ, რომ ამოცანა და დაგირეები, რაც მე დავდიდი პოლიტიკაში შემოსვლის დროს, ქართულ ხალხს, საქართველოს საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას, საქართველოს მოქალაქეებს ძალიან პირნათლად შევასრულებ და იმაზე კარგი გამოვიდა, რასაც მე ვფიქრობდი და ოცნებობდი ჩვენ ხალხს დღეს მოყოლება კიდევ 17 მეორე შემდგომ ძალიან წარმატებული და ძალიან საამაყო ხელისუფლება. საქართველოს საზოგადოება შეუძლია იამაყოს საკუთარი ხელისუფლებით. აი ესეთ ხელისუფლებას ტოვებ და გადავდივარ საზოგადოებაში, როგორც მოგახსენებთ. ეხლა გიტოვით ახალ პრემიერ-მინისტრს და შეგიძლიათ მისგან ყველა კითხვა მიიღოთ. ბატონო ირაკლი სადღეს დაიკავებს მას ვისაც გადაწყვეტს ირაკლი ალბათ ჩვენ ქონდა კონსულტაციები მეკითხება რა თქმა უნდა მაგრამ მან ძალიან ბევრი ცის ამ სფეროში ჯერ არ აქვს გადაწყვეტილი და დღეს ამას დაჯერდით პრემიერ-მინისტრი მიიღეთ პირველი პირი მიიღეთ ქვეყნის და საკმარისია ეს დღეს და უფრო გვიან მოგახსენებს ალბათ ვინ იქნება შინაგან საქმეთა მინისტრი აქვს ირაკლის ბიზნესის გამოცდილებაც აქვს ეკონომიკაში მუშაობის გამოცდილებაც აქვს კარგი მენეჯერია ირაკლი გაიცანით უგნებავთ იყოს სავაჭრო დეპარტამენტში იყო მე მგონი რაცაც პირველი ვერტალიოტი ვიღეთი ფრანგული და ფრანგები ისეთ დროში ჩააგდო რომ ესე არ გაიყიდნა თავადოს ვერტალიოტი და ეს ამით გაიცანი ვილდა ირაკლი გაიცანი მაშინ როდესაც ფრანგების კომპანიას ვინც მომხდა ვერტალიოტი გაიცანი რომ ვინ არის ეს კაცი გვაჩვენებთო და იქნებ ჩამოვიდა საფრანგეთში ჯერ ესეთი ფრანგული საადანიც ისურა მერე ესეთი ვაჭრობა როგორ ისწავლა აი იმის შემდგომ მივაქცია იქიდან ირაკლის ყურადღება და დიდი ხანია ისნო ირაკლი არის ძალიან პრაქტიკული ამავდროულად. ძალიან პრაქტიკული ადამიანი და საერთოდ ძალიან მაგარი გუნდი გეყოლებათ. აი გა. ჩვენ ხავს გუნდში ძალიან ბევრი ღირსეული ხალხი. და რა თქმა უნდა ეს დრო ეს ერთი წელიწადი იყო აუცილებელი ყველასთვის. თვითონ ირაკლისაც უნდა მოესინჯა საკუთარი თავი და სხვებსაც უნდა დააგაეროთ მის რა შეუძლია და როგორ შეუძლია. ირაკლი მეხლა ნუ ყველაზე რთული პერიოდი გადაიტანა ხათაშორის ირაკლის ოჯახზე იყო ყველაზე დიდი ზეწოლა და თქვილად არ გავიხსენე მე ეს და მახსოვს მე როგორ უხერხულად ვიყავი და არჩევნების პროცესშიც ირაკლის ჰქონდა ძალიან რთული პოზიცია ხო ამას როგორ გავიხსენებთ ირაკლის ჰქონდა ყველაზე სარისკო და რთული პოზიცია და იქაც აბსოლუტურად იდეალურად გაართვა თავი შტაბის წევრი იყო ირაკლი
საფინანსო პოლიტიკას მიმდინარეობდა და იქ აბსოლუტურად დალაგებული ჰქონდა ყველაფერი, რომ ერთი გრამი კითხვა არ დაგზრია არ არის და ეს არ იყო მარტივი გასაკეთებელი იმ სიტუაციაში, თქვენ გახსოვთ როგორ იყო სიტუაცია არჩევნების პროცესში, როგორ ეცოლა იყო, როგორ გაკონტროლებდნენ და იქ გადახო ანუ კანონობა რომ ყოფილიყო იოტი სოდინაცკი, ამაზე იქნებოდა ძალიან დიდი ზეწოლა და პასუხისმოთხოვნა. Და ირაკლიმ თუ მეც დაფიქრებულა, რომ მაშინ ირაკლის გადავეციეს მოვალეობა და მან ეს ღირსეულად შეასრულა, მანამდე მას აქვს პრაქტიკა და თქვენ ნახოთ მის ბიოგრაფიას. როგორ მენეჯერია და როგორ მენეჯმენტი შექმნა, თქვენ ნახეთ რა უყო პოლიციას ამ კაცმა. მაგრამ დღედაღამა მუშაობა არ იფიქროთ, რომ ეს მარტივად გამოუვიდა ეს. პირდაპირი მუშაობა დღედაღამა მუშაობდა ირაკლი, მაგრამ თქვენ უმრავლესობასთან შეხვედრის დროსაც კვირიე ხელს გამიმორეთ, რომ დღედაღამა მუშაობა არ ნიშნავს იმას, რომ წარმატებას უნდა მიაღწიო. Მე ვყავდი ერთ-ერთი ბიზნეს პარტნიორი, რომელსაც უბრალოდ წარსახში დაიძინეს, რომ ოფისში აღარ მოხვდა დღედაღამა მუშაობა, რაც ნაკლებს იმუშაობ, ნაკლებს გააფიჭებ მეთქი. ესეც იცი იყო შემთხვევა მეცხენე. ბევრი მუშაობა არ ნიშნავს, რომ კარგად გამოდგივა. ამას აუცილებლად ჭირდებოდა ესეთი თავდადებული მუშაობა და მას ჭირდებოდა დიდი ინტელექტი და დიდი გონება, რაც მას აღმოაჩნდა და ყველაზე თული სტრუქტურა გადააწყო და როგორ გადააწყო ნახეთ. ახლა ვისაც დაგჭირდა ობიექტურობა, ვისაც თქვა ნაციონალებიდან არ გაქვთ გადადებული თქვა კრიტიკა კრიტიკისთვის და ჟურნალისტები ყავს ხედავებში და მთლიანად საზოგადოება და ვისაც ელემენტარული მადნეულობის განცდა დარჩა, არ შეიძლება არ შეემჩნიოს როგორი პოლიცია ხავს ჩვენ დღეს. და რა თქმა უნდა, ეს იყო ირაკლი ღარიბაშვილის დამსახურება ძირითადად და რომის წილზე მეტი წვლილი მას აქვს ამაში შეტანილი და ამით უნდა ვიამაყო თვითონმა და არ დაუფასოთ ეს გავადიაბუროთ ან გავაქიაქოთ, ესე არ ივარგებს. რა თქმა უნდა, იდეალური არ არის პოლიცია. იდეალური პოლიცია არც ევროპაში არა, არსად არ არის იდეალური, მაგრამ ჩვენ ლამის ევროპოლიტიკის პოლიცია ხავს დღეს. ეხლა გვჭირდება ინსტიტუციონალური გადაწყობა, ინსტიტუტების გამაგრება და გამყარება, რომ პიროვნებებზე რაც შეიძლება ნაკლები იყოს მომავალში დამოკიდებული, სისტემები უნდა იმუშაონ და ინსტიტუტებმა და პიროვნებებმა მათ უნდა მოეგნონ. დღეს პიროვნების როლი უფრო მეტია, რამე თუ სუსტია ჩვენი საზოგადოება დღეს გადამალ ეტაპზე ვიყოფებით კიდევ. ამისათვის პიროვნებებს ამიტომ აქვს ესე ხაზი გასასმელი, ამიტომ იყო საჭირო ესეთი პრეზიდენტის არჩევა, რომელიც აირჩია ქართველმა ხალხმა, რომელიც მოდის ქვეყნის სამსახურში და არა რომ ქვეყანა მოიმსახუროს, რასაც ჩვენ ხედავდით წლების განმავლობაში და არის თავდადებული ამისთვის. ამიტომ მოყოლება ესეთი პრემიერ-მინისტრი, ესეთი პარლამენტის თავმჯდომარე და ესეთი მთავრობის წევრები და ესეთი პარლამენტი. მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული გუნდია და ჩვენ დიდ წარმატებას მივაღწევთ მომავალში. ძალიან დიდი მადლობა და ირაკლის ალბათ ირაკლის